Пирлад официальный визит в Германию ставдацвис министрис Тумропс Урсула фон дер Лайенс Левани Зория Маспинтлопс харэби ор ქვეყანაში ставдацвис сфероში არსებული თანამშრომლობის და სამომავლო პერსპექტივების საკითხებს განიხილავენ. Министრებმა ავღანეთში მიმდინარე მტკიცე მხარდაჭერის მისიაში ერთობლივ მონაწილეობაზეც გაამახვილეს ყურადღება. Საუბარი ნატო საქართველოს არსებითი პაკეტის იმპლემენტაციის კუთხით გერმანული მხარის მიერ გაწეულ დახმარებასაც შეეხო.